2016 წლის აგვისტოს ბოლოს დარჩო ხეჩუაშვილი შეხვდა მისთვის უცნობ პირს, ვინმე დიმას, იგივე დიმიტრის, რომელმაც მას შოთა იგივე მეულუდ ჭიჭიაშვილის დანაბარები გადასცა ჭიჭიაშვილთან შეხვედრის თაობაზე. ჩავდებულის თქმით, შოთა ჭიჭიაშვილთან მას წარსულში ნაცნობობა აკავშირებდა, შესაბამისად აღნიშნულ შეხვედრას დათანხმდა. შოთა ჭიჭიაშვილმა შეხვედრისას მსჯავრდებულს განუცხადა, რომ იგი ცოტა ხნის წინ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილესთან, გია ლორდკიფანიძესთან ერთად უკრაინაში შეხვდა საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს. ჭიჭიაშვილის თქმით, სააკაშვილმა შეხვედრაზე საუბრისას თქვა, რომ ის არ ენდობოდა მისი პარტიის წევრ გივი თარგამაძეს, რადგანაც მისი ინფორმაციით გივი თარგამაძე 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ საქართველოს იმჟამინდელ ხელისუფლებასთან თანამშრომლობდა და აქედან გამომდინარე სააკაშვილმა ჭიჭიაშვილს გივი თარგამაძის კონტროლი და მისი თვალთვალი დაავალა. თავის მხრივ, შოთა ჭიჭიაშვილმა გივი თარგამაძის თვალთვალში და მისი გადაადგილების კონტროლში ინფორმაციის მიწოდებაში დარჩო ხეჩუაშვილს დახმარებას თხოვა, ოდესაში კარგ თანამდებობაზე დანიშნვის სანაცვლოდ, რაზედაც მსჯავრდებული დათანხმდა და მათ საერთო ნაცნობ დიმასთან ერთად გივი თარგამაძის თვალთვალი და მისი გადაადგილების კონტროლი დაიწყეს.